საფლი მეწვება მესამე დღე ამ დღეში ვარ დღეს ვერტფენს ერთი წვეთი წყალი არ ჩამოსხა სოფელ დაბაში ერთი წვეთი წყალი ის თქვენი ქალბატონო კონკრეტულად როგვი ჩხატანა როგორ რავიცი ვიცი ისო აგერ გენაცვალე გაიხედე და იწვის სოფელი ეს არის სოფელი ეს სოფელია სახლის ტერიტორიაზე შემოსული ჩემი სახლის ტერიტორიაზე გაიხედა თიქით გადაიღეთ იქიდან გადმოვიდა ჩემი სახლიც დაიწვება რამდენად ახლოს არის ხანძარი 100 მეტრში 200 მეტრში გადათვალთ ყველანი პირუტყვი სახლებში გვაქვს დამბული ეს არ ყოფილა ამ ტერიტორიაზე აქ არა დღეს არ ყოფილა საცხოვრებელი სახლების დატოვება შეპირებს კი ვაპირებ სათ მაგალითად რომ მიგვაქვს ნატო შელაგებულიო სადმე რომ მივიდეთ დაწყებით